მოგესალმებით, ვაგრძელებთ საუბრების სერიას ეროვნული სასახლიდან. მე სასახლის თანამშრომელი ნიკა ქართველიშვილი გახლავართ და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ქალბატონი ნანა ალექსანდრია. ქალბატონ ნანასთან ვისაუბრებთ სასახლის საჭადრაკო სკოლაზე, მის ისტორიაზე, ქალბატონი ნანას და სასახლის ვახტანგ ქარსელაძის სახელობის საჭადრაკო სკოლის ურთიერთობაზე. მოგესალმებით ქალბატონ ნანა. მადლობა მობრძანებისთვის. და საუბარო დავიწყოთ თქვენი და ვახტანგ ქარსელაძის სახელობის საჭადრაკო სკოლის ურთიერთობით და ისტორიით, თუ შეიძლება. Ну, შეიძლება ითქვას, რომ სასახლესთან ჩემი ურთიერთობა ნახევარ საუკუნეს გასცდა. როგორც სასახლის საჭადრაკო სკოლის მთავარი მწვრთნელი დავით გურგენიძე, სოფლიოს ორგზის ჩემპიონი საჭადრაკო კომპოზიციაში, ბორის პასკი მსოცხალი ლეგენდა რომ უწოდა, დათო ხუმრობს ხოლმე, რომ არც ერთი დიქტატორი არ ყოფილა ქვეყნის სათავეში იმდენი ხანი, რაც ჩვენ ხარ საჭადრაკის სკოლის სათავეშიო და მართლაც ასეა, 49 საუკუნე გავიდა, რაც საჭადრაკო სკოლას ხელმძღვანელობ და მოწაფეობა კი უფრო ადრე დავიწყე, პირველად შემოვაბიჯე სასახლეში 1959 წელს 10 წლის ასაკში. მაშინ მოწვევა სასახლეში ასე ხდებოდა ხოლმე, ჩვენთან მოვიდნენ სკოლაში, არ მახსოვს ვინ იყო, და კლასში შემოვიდნენ, სასახლიდან მოვიდნენ, კლასში შემოვიდნენ და იკითხეს ვინ იცის ჭადრაკის თამაშიო, მე და ჩემმა მეგობარმა ფასიკო მახალდიანი იყო ესეთი. ავწიეთ ხელი მაშინ ესე წევდით ხოლმე, ხლა არ ვიცი სკოლაში როგორ ხდება. და ასე მივიღეთ მოწვევა ჭადრაკის წრეში. როდესაც ვახტანგ ქარსელაძესთან მოვედით სასახლეში, ქარსელაძემ შეგვამოწყა, მოვეწონე მე და ასე ვთქვათ მივიღე ოფიციალური ასე ვთქვათ ჭადრაკის წრის წევრი გავხდი. ჩემ მშობლებს ძალიან გაუხარდათ, იმიტომ რომ ძალიან ცელქი ყოფილვარ და იფიქრეს ჭადრაკი, ასე თქვა, დაამშვიდებსო. ასე რომ ეს მოწაფეობაც აქ მაქვს გატარებული და როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ჩვენი საჭადრაკო სკოლა, რომელსაც ხელმძღვანელობ ვახტანგ ქარსელაძის სახელს ატარებს. ესთან ამდულად დიდი პედაგოგი იყო, 47 წლის ასაკში გარდაიცვალა, ძალიან ახალგაზრდა, 19 წელი მოღვაწეობდა. სასახლეში ალბათ ზუსტი სიტყვა, იმიტომ რომ მოღვაწეობდა მართლაც და მიუხედავად ესეთი მოკლე პერიოდისა, ახალგაზრდა ასაკში რომ გარდაიცვალა, მოახერხა მსოფლიოში აღიარებული ქართველ ქალთა საჭადრაკო სკოლის დაფუძნება. როგორც ვიცით, ბატონ ვახტანგ ქარსელაძეს უამრავი წარმატებული სპორტსმენი ყავს აღზრდილი, მათ შორის თქვენ, ქალბატონი ნონა და ასე შემდეგ და ამ თემაზე რომ გვესაუბროთ. ქარსელაძის ურთიერთობა. მე ვთქვი, რომ ქარსელაძის ურთიერთობები ჰქონდათ ერთმანეთს. თითქმის ძალიან მომწონს ეს შეფასებისათვის, მასალების შეფასებისათვის ცნობილი დიდოსტატის და გამორჩეული ჟურნალისტის ჰოლანდიელის გენესოსონკოს სიტყვები. კარგი პედაგოგი გიხსნის, გამოჩენილი პედაგოგი გიჩვენებს და დიდი პედაგოგი შთაგაგონებს. ეს სიტყვები გენამ თავის პედაგოგზე, თავის მასწავლებელზე, ზაგზე, ვლადიმერ ზაგზე თქვა, რომელიც ვიქტორ კორჩნოის და ბორის პასკის მწვრთნელი იყო. და ქარსელაძე და ზაკი მეგობრები იყვნენ და ძალიან გავდნენ ერთმანეთს თავისი ომგადახდილი წარსულით, თავისი პიროვნული, გამორჩეული პიროვნული თვისებებით, ანთებული პედაგოგიური მოღვაწეობით და ვახტანგ ქარსელაძე ზუსტად აი ამ გენას შეფასებაში ჯდება, იყო ნამდვილად ძალიან დიდი პედაგოგი და წლების განმავლობაში, გარდა იმისა თქვენ აღნიშნეთ, რომ ნონას წვრთნელი იყო პირველი და ჩემიც, მთელი თაობები აქვს წლების განმავლობაში საქართველოს ეროვნული ნაკრები მისი მოწაფეებით იყო დაკომპლექტებული. ამიტომ ბუნებრივია, რომ ჩვენი სკოლა მის სახელს ატარებს, ამიტომ არ არის უცნაური, რომ საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია მისი სახელობის ტურნირებს ატარებს და საინტერესოა, რომ აი ამ ტურნირების იდეა და ძალის ხმევა, რომ ეს განხორციელებულიყო, ეკუთვნოდა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის, მაშინ პიონერთა სასახლე ერქვა,
გამორჩეულ დირექტორს, მე ვიტყოდი შალვა ბერიანიძეს. რაც შეეხება ჩვენ სკოლას, ჩვენ ასეთი ტრადიცია ჩამოვაყალიბეთ იანვრის თვეში, ორი კვირის განმავლობაში ვატარებთ ვახტანგიანას, ვახტანგ ქარსელაძის სახელთან დაკავშირებულ საჭადრაკო ფესტივალს, რომლის დამაგვირგვინებელი აკორდიც არის 21 იანვარს, ვახტანგ ქარსელაძის დაბადების დღეს და ამას ჩვენ აღნიშნავთ ხოლმე სხვადასხვა თაობის მოჭადრაკეების, ცნობილი ადამიანების და ჩვენი მოწაფეების მატჩებით. აი ესე ვამთავრებთ ხოლმე, მაგრამ წელს კორონავირუსის გამო ჩვენ ეს ღონისძიება ვერ ჩავატარეთ. გასაგებია. და შეიძლება ნონა თქვენ მითხარით, აი ნონა ახსენეთ და ნონას პირველი გამოჩენა სასახლეში აი ამ ფოტოს უკავშირდება, რომელიც სასახლისთვის და ჭადრაკისათვის ისტორიული ფოტოა, როგორც ხედავთ, სასახლის აივანზეა გადაღებული. ვახტანგ ქარსელაძემ ნონა პირველად შეამჩნია 1953 წელს ბათუმში რესპუბლიკური მოსალთა რესპუბლიკურ შეჯიბრებაზე და ერთი წლის შემდეგ მსგავსი შეჯიბრება ჩატარდა სასახლეში. და ეს ფოტო სწორედ აი ამ პერიოდს აღნიშნავს. ნონა მაშინ ამ სურათზე არის ნონა გაფრინდაშვილი მოსწავლის ფორმაში ვახტანგ ქარსელაძე და მანანა ტოგონიძე. ნონას მაშინ შედეგები ჯერ არ ჰქონდა დაფიქსირებული. მანანა ტოგონიძე კი უკვე საჭადრაკო სამყაროში ცნობილი იყო. მანანა ვახტანგ ქარსელაძის მოწაფე იყო, გახდა საბჭოთა კავშირის მოსწავლეთა პირველი ჩემპიონი. იყო ესეთი საქართველოს ორგზის ჩემპიონის ლილი გელოვანის ქალიშვილი და ასე ვთქვათ, უკვე ცნობილი იყო როგორც ნიჭიერი და ნონა 14 წლის ნონა კი იყო მხოლოდ ანთებული თვალები და რაღაც ნაპერწკალი, რომელიც დიდმა პედაგოგმა შეამჩნია და ერთი წლის შემდეგ ვახტანგ ქარსელაძის ინიციატივით და ძალისხმევით პრობლემა ნონა გადმოიყვანეს თბილისში და ასე მოხდა ნონა თბილისში. ესეთი ნაპერწკალი რადგან ვახსენე, კარგი ის არის, მე სულ ახსენდება ხოლმე ჩარლი ჩაპლინის სიტყვები, რომ წარმატებას რომ მიეღწიო, ღვთიური ნაპერწკალი და იღბალია საჭირო და ნონა შემთხვევაში ეს ნაპერწკალიც არსებობდა და იღბალით რომ ვახტანგ ქარსელაძემ ის სასახლეში მოახვედრა. ასეგები. ანუ მაყურებლისთვის მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით ეს გადაცემის ჩაწერა მიმდინარეობს ეროვნული სასახლის მუზეუმში, სადაც უამრავი ექსპონატი არის ვახტანგ ქარსელაძის სახელობის ჭადრაკის სკოლის მოპოვებული უშუალოდ თქვენი პირადად და ამასთანავე მაქვს პატივი ისტორიულ მაგიდასთან ვიჭდე, რომელსაც გარკვეული ისტორია უკავშირდება და ამასთან დაკავშირებით რომ გითხრათ თუ შეიძლება. სანამ ექსპონატებზე გადავიდოდე, მაინც რადგან ეს ფოტო ვახსენეთ, მე მინდა მეორე ჭადრაკისათვის მეორე მნიშვნელოვანი ფოტო ვახსენო. აი ეს თქვენს გვერდით არის 10-წლიანი განსხვავება ამ ორ ფოტოს შორის. აქ ნონა 14 წლისა, აქ მე ვარ 14 წლის. ეს ფოტო არის ცნობილი ფოტოკორესპონდენტის ალექსანდრია სააკოვის ფოტო გადაღებული და თვითონ ავტორმა ამ ფოტოს დაარქვა მომავლის მზერა. აქ ნონა სოფლიოს ჩემპიონია, სასახლეშია გადაღებული ეს ორივე ფოტო. ნონა სოფლიო ჩემპიონია, მე კი საქართველოს ქალთა ჩემპიონი, მაშინ ნონას რეკორდი გავაუმჯობესე და ასე ვთქვათ, არც თუ ისე დიდი ხნის წინ ცნობილმა ჟურნალისტმა დათო კლებაძემ, თქვენ ფეხბურთის გულშემატკივარი თუ ხართ გეცოდინებათ, ძალიან ცნობილი ჟურნალისტია, 45 წელი მუშაობდა საქართველოს ტელევიზიაში და 33 წელი აქედან ხელმძღვანელობდა სპორტულ განყოფილებას. Ну, ფეხბურთზე იყო ორიენტირებული, მაგრამ დათო მითხა რომ მაშინ ისეთი აჟიოტაჟი, ისეთი ინტერესი გამოჩნდა შენი შედეგე შენთან მიმართებაში, რომ მითხრეს რომ წავსულიყავი სასახლეში, მართალია ფეხბურთი მიყვარდა, მაგრამ იძულებული ვიყავი წამოსულიყავი, რადგან ასე ვთქვათ, შენ უნდა გადამეღეო და ქარსელაძესგან ამეღო ინტერვიუ და როდესაც ინტერვიუ ავიღეო, ქარსელაძემ გამომაცილა და მითხრა რომ ნანა ძალიან უზომოდ ნიჭიერია, მაგრამ ადრე გათხოვდება და შეიძლება მსოფლიოს ჩემპიონი ვერ გახდეს. რა შეიძლება ექსპონატებს, რა თქმა უნდა, ეს ესეთი ჭადრაკისთვის ისტორიული მაგიდა. ამ მაგიდაზე 1975 წელს გათამაშდა პირველი ქართული ფინალი, რაც იმას ნიშნავს, რომ მსოფლიოს ჩემპიონიც და ნომერ 1 პრეტენდენტიც, ვინც მოიპოვა უფლება მსოფლიოს ჩემპიონს ეთამაშოს, ქართველები იყვნენ. ორივე იყო სასახლელი
ნონა და მე და ეს პირველი ნახევარი ჩატარდა ბიჭვინთაში, რომელიც დღეს რუსების მიერ ოკუპირებულ აფხაზეთშია და მეორე ნახევარი ჩატარდა თბილისში. და ამ მაგიდასთან მე დავმარცხდი, მართალია, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევძელი ჩემი მწვრთნელის ოცნების შესრულება. ის სულ ამას ოცნებობდა, რომ ორი ქართველი ქალი მსოფლიო ჩემპიონატის მატჩში დაპირისპირებოდნენ ერთმანეთს და ნუ ეს მისი ოცნება ახდა. რაც შეეხება სხვა ამ გამოფენილი ნივთებიდან, ალბათ საერთოდ ბევრი რაღაც საინტერესო სუვენირი და საჩუქარი მიმიღია პრიზების გარდა, რაც მაგალითად ნიკო. აი, ყველაზე სამახსოვრო, ყველაზე სამახსოვრო და მოულოდნელი რამდენიმეს გავიხსენებ. ძალიან მოულოდნელი იყო, როდესაც ბუენოს-აირესში ჩემი გულშემატკივარი სკულპტორი აღმოჩნდა, რომელმაც 1966 წელს, როდესაც ყველაზე ახალგაზრდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი გავხდი, ფოტოებით გაუკეთებია ჩემი სკულპტურა და იქ გადმომცა. ნუ მართლაც მოულოდნელი იყო. ყველაზე ძალიან ემოციური იყო ასევე, როდესაც 60 წლის როცა გავხდი და დიდი ხნის წინანდელი გულშემატკივარი აღმოჩნდა, რომ არ დამიკარგავს და მანილიდან, ფილიპინებიდან გამომიგზავნეს ჭიქების კოლექცია, რომლებზეც ჩემი მატჩების ფოტოები იყო და წარწერა იყო ესეთი, ასე ვთქვათ, ნანა ალექსანდრია ქალთა ჭადრაკის ბურჯი. აი ესეთი და ყველაზე აი საჩუქრებია, რომელიც აქ არის გამოფენილი, ალბათ ეს ჭადრაკის ფიგურებია და ეს განსაკუთრებული ჭადრაკია და ის წელიც განსაკუთრებული იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ყველა დიდი შეჭიბრება მოვიღე, მე3-ჯერ გავხდი საბჭოთა კავშირის ქალთა ჩემპიონი, რაც რეკორდია 20 წლის ასაკში და ეს რეკორდი სამუდამოდ დამჩება, ხა მაინდამაინც საბჭოთა კავშირი თუ არ აღადგინეს. ასე ვთქვათ, გუნდურ ჩემპიონატში ნონას ძირითად მეტოქეს ალაკუშნირს გავასწარი პირველ დაფაზე, ბელგრადის დიდი ტურნირი, პირველად გავხდი ოლიმპიური ჩემპიონი. ასე რომ 79 წელი შედეგების თვალსაზრისითაც განსაკუთრებული იყო და აი ეს საჩუქარიც განსაკუთრებულია, იმიტომ რომ აი ესეთი ისტორია აქვს. იაპონელმა ვაჭარმა შეუკვეთა ეს ფიგურები ჭადრაკის პრაღასთან ახლოს სახელოსნოში, მაშინ მინის წარმოება ცნობილი არის ჩეხური და ერთადერთი ეგზემპლარია მსოფლიოში და მაშინ როდესაც მაჩუქა ბატონმა დიმიტრიმ, ეს იყო 70 წლის ჭადრაკი. ასე რომ ეხლა მიუამატოთ, ეხლა უკვე 222 წლის ჭადრაკია. და ახსოვს ვენაში, მსოფლიოში აღიარებულ ერთ ჭადრაკის მაღაზიაში, მაღაზიის მფლობელმა დიდი მეპატრონემ დიდი სიამაყი თქვა, რომ მაჩვენა რაღაც ჭადრაკი და მითხა ეს 150 წლის ჭადრაკიაო და მე ვთქარი ჩვენ 222 წლის ჭადრაკი გვაქვს. ასე რომ ეს არის 222 წლის ჭადრაკი და სხვადასხვის ვინც მაჩუქა იმას სპეციალურად ამას შეუკვეთა მაგიდა. ახალდაბაში თუ როგორც მახსოვს, ხის წარმოება იყო მაშინ იქ და თითეული ფიგურას ესეთი ხავერ შინდისფერ ხავერჩი გახვეული კოლოფი ქონდა, კოლოფი ეწყო და ესე მომართვა მე. ეს მაგიდა საქართველოსი გაკეთებული სამწუხაროდ მალე გაფუჭდა. ეს ფიგურები კი დღემდე შემოგვჭა. ბოლო პრიზებიდან, ბოლო პრიზი, რომელიც აქ არის გამოფენილი, საერთოდ 2005 წელს დაამთავრე ტურნირებში მონაწილეობა, ცოტა ადრე გამომივიდა შეიძლება. და ბოლო პრიზი არის ეს 2004 წლის ჰალეში, გერმანიაში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი, სენიორების მსოფლიო ჩემპიონატები, ესეთ ლამაზი სიტყვა, თორე ვეტერანების ქვია, ვეტერანების საშინაარსობრივად მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც მოვიგე და ესეთი დიდი პრიზი გადმომცეს და ჩემთვის, ასე ვთქვათ, საინტერესო ის იყო, რომ ნონაც თამაშობდა გაფრინდაშვილის იმ ჩემპიონატში, ბლიც ტურნირში და თამარ ხმიადაშვილი იყო ესეთი სენიორებში მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონი. ეს კერამიკულინები ერთი ნონას ნივთია, საერთოდ სხვადასხვა მოჭადრაკეების ნივთებია ჩვენთან გამოფენილი, ვინც გაიმეტა სასახლისთვის. ეს არის ჩემი და ეს ძალიან მახსენებს, აი მე 66 წელი ვახსენე, როდესაც პირველად გახდი საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ქალთა ჩემპიონი, მაშინ ყველაზე ახალგაზრდა ჩემპიონი ვიყავი 17 წლის ასაკში და რადგან ეს წელი, ასე ვთქვათ, ქართული ჭადრაკის ტრიუმფის წელი იყო, ნონა მსოფლიოს ჩემპიონი იყო, მე საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, საპარფიუმერიო ფაბრიკა ივერიას მოუვიდა ესეთი იდეა, სურვილი
გაუჩნდა, რომ გაეკეთებინეს უნამოები, შეიქმნეს უნამოები ნონა და ნანა და ეს დედოფალი შინაურულად დედოფალი და ესე საჭადრაკო ენაზე ლაზიერი ქვია გავს, უფრო პატარა მასშტაბის იყო ეს უნამო. ნონა იყო კერამიკული ლაზიერი ფორმაში და მე პაიკის ფორმაში. და როდესაც პირველი ეგზემპლარი ნონას გადასცეს, მაშინ მე თბილისში არ ვიყავი, ნონა მადლობასთან ერთად, ასე ვთქვათ, კრიტიკაც გაუშვა, რომ თქვა, რომ ნანა რატოა პატარა პაიკიო და მომზადებულები აღმოჩნდნენ ადგილობრივები და სასტრაფო რეაქცია იყო, რომ არა, ეს უბრალო პაიკი კი არა, გამსვლელი პაიკია. გამსვლელი პაიკი ნიშნავს ლაზიერში, ანუ დედოფლად რო შეუძლია გადაქცევა. აი ეს არის აი ამ ჩვენს გარშემო რაც ექსპონატები ამათთან დაკავშირებული ისტორია. ორი ოდეს სიტყვით რო შევეხოთ საჭადრაკო სკოლის და ეროვნული სასახლის ურთიერთობას ისტორიულ რაკურსშიც და დღევანდელობაშიც, ანუ რა როგორ აბალანსებს ეს ორი რა შედეგებია წარსული და დღევანდელი. სასახლის, ანუ ყველაზე დიდი ფიგურა არის. ესე რომ შევხედოთ, ეროვნული სასახლე მაშინდელი პიონერთა სასახლე როარ ყოფილიყო, სკოლაც არ იარსებებოდა სავარაუდოდ, ან სხვა სახელით იქნებოდა რა თქმა უნდა. არა, ჭადრაკის სკოლა, ჭადრაკის წრე სასახლის დაფუძნებასთან ერთად დაფუძნდა. რამდენიმე სექცია დაიწყო ფუნქციონირება. როგორც იცით, წელს 80 წლის იუბილეა სასახლის. სასახლე მაყურებლისათვის, სასახლე 2 მაისს 1951 წლის 2 მაისს გადაეცა ბავშვ მოსწავლებს და საინტერესოა, რომ ერთი დღის შემდეგ ზუდიქში დაიბადა გოგონა. რომელმაც შეცვალა, რომელმაც ასახელა სასახლე, რომელმაც ასახელა საქართველო, რომელმაც შეცვალა ქალთა ჭადრაკი და შეცვალა ჩემი მომავალიც, იმიტომ რომ ექიმობა მინდოდა, მაგრამ ნონას ფაქტორმა, ვახტანგ ქარსელაძის ფაქტორმა, ასე ვთქვათ, ჩემ სხვა მიმართულები წაიყვანა, ჩემი ცხოვრება და ჭადრაკს დააკავშირა. და ნუ ახლა ასეთი ფიგურა, ახლა ჭადრაკის სამყაროს არ აყავს, ეგ ლეგენდარული საეტაპო ფიგურა იყო ნონა, მაგრამ წარმატებები სასახლეს ჰქონდა მაინც, აქ გაიზარდა 8 ოლიმპიური ჩემპიონი. ყველაზე დიდი წარმატება გუნდური ყველა საქართველოს ნაკრებში, ან იქამდე საბჭოთა კავშირის ნაკრებში, როგორც წესი სასახლელი მონაწილეობდა, იყო გუნდის წევრი ნონა და მე, მე იყო გურიელი, რომელიც ასევე ჩვენთან გაიზარდა. მე აღნიშნავდი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი გოგონების გუნდმა ორჯერ ზედიზედ მოიგო ევროპის ქალთა საკლუბო თასი, გაიმარჯვა და მოიპოვა ეს თასი. ეს ძალიან პრესტიჟული შეჯიბრება, რომ შედარებისათვის, მაგალითად გასპაროვი რუსეთის ნაკრებში არ მონაწილეობდა, მაგრამ საკლუბო ჩემპიონატში თამაშობდა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრია და ჩვენებმა გოგონების ნაკრებ, გოგონებმა, სასახლელმა გოგონებმა მოიგეს ქალთა ევროპის საკლუბო თასი ორჯერ ზედიზედ და 2005 წელს ჩვენი კლუბი ჭადრაკის სკოლასთან არსებობს კლუბი ენტენი. სამი ყველაზე ასე ვთქვათ, სახელოვანი მოჭადრაკეების სახელებით დან გამომდინარე, ეს ნონა, ტიგრანი, ნანა, ტიგრან პეტროსიანი მე არ ვახსენე და ტიგრან პეტროსიანი ჩვენთან გაიზარდა, საქართველოს ჩემპიონიც გახდა სასახლეში მეცადინეობის დროს, ამიტომ ქვია ჩვენს კლუბს, სკოლასთან არსებულ კლუბს ენტენი. და ეს ენტენი 2005 წელს გახდა საქართველოს საუკეთესო კლუბი. ოლიმპიური ჩემპიონი, ჩვენი საქართველოს დღევანდელი ნაკრების ლიდერი ნანა ზაგნიძე ჩვენ სასახლესთან არის დაკავშირებული, ამენტენის გუნდთანაც იყო. ასე რომ, ასე ვთქვათ, შედეგები რამდენი ქვეყნის, უამრავი ქვეყნის, მარტო გოგი მაჭარაშვილს მე მგონი 5 ქვეყნის ჩემპიონი ყავს გაზრდილი. ასაკობრივი ჩემპიონები რო იყვნენ სოფლიოში, ეხლა მაგალითად ძალიან წარმატებულია ნაზი პაიკიძე, რომელიც ამერიკის ჩემპიონიც გახდა და იქ სულ, ასე ვთქვათ, დღესაც როგორც ვიცი, არუჩივით წარმატებული სპორტსმენების. არა, მაგას უჩივით. მაგას უჩივით, რადგან შეჩეული ვარ ზოგადად. არა, ბავშვები შედეგებს მოსწავლეთა თავის ასაკობრივ კატეგორიაში აღწევენ, მაგრამ ჩვენ რადგან ესეთი მსოფლიო მწვერვალებს ვარ დაჩვეული, ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მეტის მოთხოვნია, მოდის სურვილი გვაგვაჩნია. Ну, ეხლა ეს წელი მაინც ისეთი არის, რომ ჩვენი ტრადიციული შეჯიბრებები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ ხოლმე, ასე ვთქვათ, გამოგვაგდა ჩვენ ტიგრან პეტროსიანის მემორიალს
ჩავატარებთ ხოლმე 2 მაისს აღნიშნავთ საჭადრაკო ღონისძიებები და 26 მაისს ყოველთვის გვაქვს ხოლმე საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიცხნილი ტურნირი. ეხლა ონლაინ ტურნირებში ჩვენი ბავშვები წარმატებით თამაშობენ და გუშინ კვირას ჩვენ ასე ვთქვათ დავიწყეთ სასახლის საიუბილეო იუბილესადმი მიცხნილი ონლაინ ბლიც ტურნირები, ნტნ-ის ონლაინ ბლიც ტურნირები. ბლიც ტურნირი პირველი ყოველთვის 2-2 ჩატარდება, ასე ვთქვათ, და ნუ 2 მაისი ვნახოთ მე როგორი მდგომარეობა იქნება, იქიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ან ონლაინ ტურნირებს გავაგრძელებთ, ან ასე ვთქვათ, სხვანაირად აღნიშნავთ. ეს ონლაინ ტურნირები ახსენეთ და ეს გლობალურმა პანდემიამ რა როლი ითამაშა სკოლის ცხოვრებაში, ან როგორ აუწყო სკოლამ ფეხი, ან პრობლემებს თუ წააწყვით რა იმეს, როგორც ვიცი მანამდეც ჰქონდათ ეს ონლაინ ტურნირების გამოცდილება პანდემიამ. არა, საჭადრაკო სამყარო მთლიანად გადაეწყო ამ ონლაინ ტურნირებზე, არა, ონლაინ ტურნირის გამოცდილება ჩვენ არ ქონია, მაგრამ ჩვენც გადავა წყვეთ გოგი მაჭარაშვილმა დაიწყო ჯერ ჩვენ მოსწავლეებში ონლაინ ტურნირის ჩატარება და აი ეხლა კი ასე ვთქვათ უფრო სხვა მასშტაბზე სხვა მასშტაბზე გადავედით და პედაგოგები კიდე გადართული არიან ონლაინ მეცადინეობაზე. რა თქმა უნდა, ხელი შეგვეშალა, ბუნებრივია ყველა შეეშალა ხელი, მაგრამ მაინც ესეთი სრული სიცარიელე მაინც არ დარჩა და რაღაც ასე მეცადინეობები და ტურნირების კლავ გაგრძელდა ონლაინ. ჩვენი პატარა მაყურებლებისთვის, პატარა სასაკითხულის ხო, ბავშვებისთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ისეთი ცნობილი სპორტსმენის, როგორც თქვენ ხართ, აი მოწოდება ან მიმართვა, რატომ უნდა დაკავდეს ჭადრაკით, რას მისცემს ეს მას ცხოვრებაში და მოტივაცია რო გაუჩინოთ ბავშვებს უფრო მეტად ჩაერთონ ჭადრაკში და მეტი ვარსკვლავი თუ ადამიანები ვერ მოვიზეთ, მეტი ვარსკვლავიც ვერ დაიბადება, ხო? არა, მარტო ვარსკვლავზეც არ არის ლაპარაკი, საერთოდ ზოგადად სასარგებლოა ჭადრაკი, იმიტომ რომ თავის ვარჯიშია და ნავარჯიშები თავი ყველაფერში გამოადგება ცხოვრებაში, რა მიმართულებითაც არ უნდა აერჩიონ თავისი პროფესია. თან თუ მათემატიკაც ესეც ამბობენ, რომ კარგი სავარჯიშო არის, აქ თამაშის ფორმაში მოცემული არის ესე ვთქვათ სახეობა, რომელიც ავარჯიშებს ბევრ რაღაცა ფანტაზიას ასწავლის, რაც თავარია ასწავლის კონცენტრაციას, რაც დღეს ჩვენ ბავშვებს ძალიან აკლიათ, იმიტომ რომ ძალიან გაფანტულები არიან, ერთი ხელით რაღაც ერთს აკეთებენ, მეორე ხელით მეორე იქ ერთი თვალი ტელევიზორს უყურებს, მეორე თვალი კომპიუტერს და ეს გაფანტულობა არა და კონცენტრაცია აუცილებელია იმისათვის, რომ ნებისმიერ საქმეში მიაღწიო წარმატებას. ჭადრაკი კონცენტრაციისათვის იდეალური ვარიანტია, ასევე კარგია, რომ ის ბავშვი პატარა ასაკიდანვე ეჩვევა თავისი ასაკის შესაბამისი პრობლემის გადაწყვეტას. ამაში ვერვერებით, რაც ქართველების ენია, დედები და განსაკუთრებით ბებიები საშიში არიან, ყველაფერს ბავშვის მაგივრად რო აკეთებენ და აქ ვერავინ ვერ ჩაერევა, ეს პრობლემა მან უნდა გადაწყვიტოს. და ესე ეჩვევა ცხოვრება პრობლემების გარეშე არ გამოდის და ამ პატარა ასაკიდანვე ბავშვი ეჩვევა დამოუკიდებლად პრობლემის გადაწყვეტას. ჭადრაკი როგორც გზა წარმატებისკენ ესეთებისგან. დიახ, ეჩვევა დროის ფაქტორს, იმიტომ რომ დროში ვარ შეზღუდული, ჩვენ ყოველთვის სხვადასხვა დროის რეგლამენტით თამაშდება ტურნირები, მაგრამ ამ დროში უნდა მოასწრო, ხო? ამიტომ დროის ფაქტორსაც ეჩვევიან, რაც მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია და ნავარჯიშები თავით და დროის კონტროლით შეაბიჯებენ ცხოვრებაში. მადლობა ქალბატონ ნანა მობრძანებისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ქალბატონი ნანა ალექსანდრია, მსოფლიოს 2-გზის ვიცე-ჩემპიონი, 6-გზის ოლიმპიური ჩემპიონი. ქალბატონი ნანა 16 წლის განმავლობაში იყო ჭადრაკის საერთაშორისო ფედერაციის ფიდეს ქალთა კომიტეტის თავმჯდომარე, იგი ასევე იყო ეროსაბჭოში საქართველოს ელჩი სპორტში, ტოლერანტობასა და სამართლიან თამაშში.